ქალაქში დიდი ხანი აღარ მინდა მართალი გითხრა. Ქალაქმა ამოწურა ყველა თავის შესაძლებლობა ჩემთან ურთიერთობაში რა, არანაირი სურვილი აქ ცხოვრების არ ამაკნამდა. Უბრალოდ არ არის მარტივი დღეს სოფელი. Მიუხედავად იმისა, რომ ლაპარაკი ბევრია, რეალურად ძალიან ძიმე მდგომარეობაშია. Და ჩემი ღმერთმენიც საქართველო არის აგრალური ქვეყანა, მისი მომავალი ამაში დევს, სოფელში არის და არა ქალაქში. Და დარწმუნებული ვარ, რომ თუ კარგად ვიშრომეთ 20-30 წელიწადში ჩვენ შეიძლება ეს ქვეყანა ვაქციოთ ერთ-ერთ წარმატებულ სასოფლო სამეურნეო ქვეყნად. Დავდეთ ძალიან სერიოზული გეგმა, რომელიც გულისხმობს ეკოლოგიურად სუფთა პროდუქტებს და ამავდროულად აგროტურიზმს. Ჩვენ ახლა ერთ-ერთი პირველები ვართ, ვინც კოოპერატივი ჩამოვაყალიბეთ იქა. შრომა არის განაწილებული, ტვირთის გადანაწილება ხდება ერთმანეთზე. Ესე იგი, ჩვენ იმის გამო, რომ ჩვენ თბილისის მაცხოვრებლები ვართ, ჩვენ აქ შექმნით ადგილზე სპეციალურ, ასე ვთქვათ, შესაძლებლობებს, რომ იქიდან წამოსული პროდუქტს აქ დახვდებიან და უკვე აქ გადაანაწილებენ. ბიჭები მოდიან. 7 კაცი არის დამფუძნებელი და ახლა ვიწყებთ, ასე ვთქვათ, მუშაობას, აი, გლეხებთან, იმიტომ რომ ძალიან ხშირად კოოპერატივს კოლმეურნეობაში ურევენ და ეშინიათ და ბუნებრივიც არის, ადამიანს გონია, რომ ეხა ძროხას თუ მიიყვანს, ეს ძროხა კოლმეურნეობის გახდება და კოოპერატივის ის არის მე ჯერ ბოლომდე, ვთქვათ რა და ეს ამ ურთიერთობების გამოცდილება არა. Მათი ოჯახი გადავდივართ საერთო სოფელში საცხოვრებლად. Ჩვენ გვაქვს 12 სახლი, ჩამოვაყალიბეთ ახლა კოოპერატივი 7 ოჯახმა. Თაფლი დღეს გვაქვს, კარტოფილი, ხორბალი და 50 ძროხა გვყავს და ყველაფერი გათვლილია, ყველაფერი ასე ვთქვათ, გამზადებული გვაქვს ფინანსური თვალსაზრისითაც. Ჩვენ გვაქვს პროექტი გაკეთებული 150 სულზე. ფერმა, ხო, 150 სულზე. ბუნებრივია, რომ ამას გადამამუშავებელი ისიც დაჭირდება. ხო, მცირე, რა თქმა უნდა, მცირე. ხო, და ესე იგი, ეს კიდე შესაძლებლობას მოგცემს, რომ ამ კოოპერატიულ მოძრაობაში თქვა ჩავთოთ სამღერეთის და ჭივჭავის ხალხი. აი ამ თვალსაზრისით თქვა რა შეიძლება, რომ თქვენ რო შემოგთავაზოთ ჩვენ. კარგი იქნება დონორები ჩავთოთ. ჩვენ რაიონში კოოპერატივი კარგს გაკეთებია. ხო. და ზუსტად მესიკორი არის ორგანიზაცია, რომელიც გრანტებსაც გრანტები დაეხმარება ამ კოოპერატივებს. Da, grantis ișvalțineps am șemagrobeli centris gaketebashit შეიძლება ro chven shegakhvedrebt da am adamianebs ro შეიძლება gaaketot da gafinanson da grantis nakhivali tanamonatsileobit na tanamonatsileo შეიძლება agrofestis gamoiqinot khali programa aqs sakhemtsipos dazgova mosavlis dazgova agro dazgova agro dazgova am shemtkhovashi rakhteba agisnit rogor sheileba is gaoqet agro dazgova etkvat magalit algot 1 gektari kartofilis shemtkhovashi tu mosavale unda aiqos fermerma 10000 lari არის კარტოფილი არის მე მგონი 13%. ხო. 13% თანხას უნდა გადაიხადო რომ დაასრულო თქვენი მიწა. და 13%-დან სახელმწიფო გვთავაზობთ 65%-ს მე გადავიხდი. სახელმწიფო ძლა. 25%-ი თქვენ რო გადაიხადოთ. ინფორმაცია ფერმერებზე კონსულტაციები და აგრონომიური კონსულტაციები დახმარება სოფლის მეურნეობის კუთხით ყველა მიმართულებით სოფლის მეურნეობას რაც შეეხება მე ხო ეს იქნება მარცვლეული კულტურების წარმოება მეცხოველების მოშენება მეცხოველეობაში კონსულტაციები და რჩევები ჩვეულებრივად და თან კიდე სხვა დონორ ორგანიზაციებთან დაკავშირება ვთქვათ რა პოტენციალი აქვს ისეთ ადამიანებთან შეხვედრები თანამედროვე ტექნოლოგიების შერჩევა სწავლება ყველაფერია შეგვიძლია და ვაკეთებთ ამას ყველაფერს წლის მანძილზე რომ მოვითვალეთ 2150 ფერმერი იყო კონსტანციაზე ჩვენთან გამოვლილი. Და რაიონში ჩვენ თვითონ გვეგმავთ სოფლებში თემებში გავდივართ, ფერმერებს ხვდებით, მოსახლეობას ინფორმაციას, კონსულტაციებს დახმარება თუ ჭირდებათ რამეს, სახელმწიფო მაგრობარათებზე რო იყოს სიების დაზუსტება, დახონებთან დაკავშირებით ეს ყველაფერში გვეხმარებით ფერმერებს, გლეხებს. ამაშია საქართველოს მომავალია ეგა. ეს არის საქართველოს აწყოც არის, სამწუხაროდ დუხჭირი, მაგრამ მომავალი იქნება ნამდვილად კარგი.